იგი სამების FIFA-ს მაყურებლებო, ეს არის არქი როგორ და გადაწყვიტე გადამეღო სტრიმი ჩვენი მაყურებლების მოთხოვნით. ესე იგი აინტერესებს ბევრ ადამიანს, როგორ წამოვიდეს საერთოდ პოლონეთში, რა დაჭირდება და ასე შემდეგ. ესე რეკლამა დაიწყო ჩვენ აღზე, ჯერ არ დაწყობილა სტრიმი და უკვე რეკლამა არის და OBS-ი მოდი ჩაკეცილი გვაქვს OBS-ი. და სტრიმი ხარისხი მქონე კარგია, მოდი ხმას როგორ ის ჩვენი ხმა ნახოთ. მოგესალმებით FIFA-ს მაყურებლებო, ეს არის არქი როგორ და ცოტა აუწევთ მაგას. გადამეღო სტრიმი ჩვენი მაყურებლებო. ეს საკუიანი არის და საუბრო ხმა დაბლა. აი მას ჩაუწიოთ, გავტიშოთ და მოდი ახლა დღევანდელი ვიდეო ჩვენ გავიგებთ, ესე იგი რა გვჭირდება რომ საქართველოსთან წამოვიდეთ პოლონეთში, რა დაგვჭირდება და ასე შემდეგ. ნუ რამე შეიძლება რაღაც რაღაცები შემეშალოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც მე ვიცი, გადმოგცემთ იმას. და თუ რამე შეგიძლიათ დაუცხრომელად კომენტარებში შემისოროთ თუ რამე შემიშლება და ასე შემდეგ, რაც მე ვიცი ჩემი გამოსვლებიდან, გადმოგცეთ იმას და გასწავლეთ იმას. ესე პირველ რიგში რომ წამოვიდეთ, მე წამოვიდეთ ბიომეტრიულით ან თავისთავად მოდი ეს დავაპატაროთ, ან თავისთავად მოწვევით. Ну, უკეთესია თავისთავად მოწვევით, პლუს ახლა არის პანდემია და каранტინი და ასე შემდეგ და ამიტომ ძალიან ამიტომ ბიომეტრიული ცოტა რთულია წამოსვლა, მაგრამ შესაძლებელია ყოველ ვარიანტში, როგორც მე გამიგი, არის შესაძლებელი წამოსვლა ბიომეტრიული პასპორტითაც. მაგრამ ყოველ ვარიანტში გირჩევთ დავსვლოთ, გააკეთოთ მოწვევა. ესე იგი არის შეკითხვები ასეთი იყო: რამდენი დაგვიჯდებაო, რომ ну, რა დაგვიჯდება მთლიანი თანხა პოლონეთში რომ წამოვიდეთ, რამდენი თანხა უნდა გქონდეს ქვეყაოს ხელშიო. კი, კონკრეტულ თანხას მე ვერ გეტყვით, თქვენ თუნდა გასაზღვროთ ეს ყველაფერი, გაანალიზოთ და ასე შემდეგ, რამდენი თანხა დაგიჯდება და ასე შემდეგ. იმიტომ რომ არის სხვადასხვა ვარიანტები, სხვადასხვა შეგექმნება სხვადასხვა სიტუაციები და რა თანხა დაგაჯდება და რა გამოგაგდება თქვენ თმა. ესე პირველში უნდა გავაკეთოთ მოწვევა. ესე იგი მოწვევა უნდა გავაკეთოთ, ან უნდა გავაკეთოთ აუცილებლად. აუცილებლად არა, უნდა გავაკეთოთ თვითონში უფასოდ და უფასოდ შეიძლება და არის ნამდვილად შესაძლებელი რომ გავაკეთოთ თუ უფასოდ ეს მოწვევა. ამიტომ უნდა მოვზენოთ პირველში ისეთი დამსაქმებელი, უნდა მოვზენოთ პოლონეთში, იმიტომ რომ საქართველოში არ ამგონია რომ ეხლა აკეთებდეს უმე უფასო, იმე აკეთებდეს უფასოდ ამ მოწვევას. ამიტომ უნდა ვეძებოთ პოლონურ საიტებზე. ნუ თუ რუსული ისეთ არის რუსული საიტებიც და მაქვს ვიდეო როგორ ნახოთ სამსახური, ამიტომ შეგიძლიათ შეხვიდეთ. ნუ ყველა კაი ვარიანტი არის თუ გყავთ უნდა ნაცნობი და თუ ну и так же თუ გაგიკეთებთ через სააგენტოთი მოწვევას და გამოგიგზავნოთ არის ყველაზე კარგი ვარიანტი. მეორე ვარიანტი არის თუ არავინ არ აკავთ უკვე ჩაიჩოთ თქვენ თვითონ დაძმნოთ, მე მიახლოებით მაქსიმუმ დაგჭირდეთ შეიძლება თუ ძალიან მოინდომებთ ერთ დღეში თუ არა ერთ მინიმუმ მაქსიმუმ ერთ სამ დღეში მაინც ნახავთ. ესე იგი მაინც ნახავთ თქვენ ну ისე დამსაქმებელს თუ ძალიან მოინდომებთ ნახავთ აუცილებლად არ არის თული ყველაფერი არის შესაძლებელი თავარია პირველში კონდეთ მონდომება. და ასე შემდეგ, ესე იგი, უნდა ნახოთ ისეთი დამსაქმებელი, რომელიც უფასოდ გაგიკეთებთ ამ მოწვევას და გამოგიგზავნოთ. ან უნდა გადაიხადოთ ფული, თუ გეჩქარებათ, შეგიძლიათ გადაიხადოთ ფული და გააკეთოთ უკვე ფულით. გადაიხადოთ თანხა, სხვადასხვა თანხები ხდება საქართველოში, პოლონეთშიც არის ეს აგენტები, რომელიც ესე იგი, რომელიც თანხით აკეთებს, არ არის პრობლემა, მაგრამ უკეთესია თავისთავად თანხის ეკონომია გავაკეთოთ, ნახოთ ისეთ დამსაქმებელს, რომელიც გაიკეთებს ამ მოწვევას და გამოგიგზავნოთ. ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია, როგორ გიჩვენიათ ერთი სიტყვით. როცა გვაქვს ხელში ჩამოგვია მოწვევა, ან ვიყიდით თუ გავაკეთებთ უფასოდ, არ აქვს მნიშვნელობა. რა უნდა გავაკეთოთ? Ну, არის ვარიანტები, ადვილი ვარიანტი არის თავისთავად წამოხვიდეთ მოწვევით, პირდაპირ, კიდევ ბიომეტრიული და მოდიხართ მოწვევით, მაგრამ არ არის 100%-იანი გარანტია იმის რომ ხელზე მოწვევით, ესე იგი ვიზის გარეშე გამოგიშვებენ. ყოფილა ესეთი შემთხვევები, რომ მასეთებიც დაუბრუნებიათ, ამიტომ გარანტიას ვერანგერ მოგცემთ 100%-იანი გადმოხვალ საზღვარზე. ამიტომ 100%-იანი უნდა გადმოხვიდეთ და 100%-იანი პრინციპში ვერანგერ მოგცემთ გარანტიას, მაგრამ დაჟე ვიზას ოქონდეთ, შეიძლება ისეთ შემთხვევაში მოხდეს, რომ დაგაბრუნონ. ამიტომ უნდა იყოს ყველაფრისთვის საათ და წინასწარ უნდა დაგეგმოთ ყველაფერი, უნდა გასაზღვროთ და ასე შემდეგ. Ну, გირჩევთ მე ყველა ვარიანტში თუ მოწვევა ჩამოგივათ, აუცილებლად გააკეთოთ ვიზა. მიმართოთ არის სხვადასხვა ოფისები, რომელიც თქვენ თუ არ შეგიძლიათ არეგისტრირდეთ ონლაინში ესე სავიზო ცენტრში, ამის უკვე გამოიყენოთ. თანხა, ამიტომ ყველა თანხას ესე იგი როგორც ასე მე ვერ გეტყვით, ამდენი დაჭირდება თქვა, გააჩნია როგორც არაფერ გააკეთოთ ამ ყველაფერს. გადაიხდით თანხას მიტოქში და გააკეთოთ ვიზას.
ყველაზე კარგი ვარიანტი არის. შემდეგ კი გაგიულდებათ ამ ვიზით უკვე პოლონეთში სამუშაოების გამოცვლა, სამუშაოების მოძებნა. პრინციპში იმდენად არა, რომ სამუშაოების გამოცვლა უფრო იოლი იქნება თქვენთვის, რომ ვიზა გეკნოთ 6 თვიანი უკვე და სამუშაო ეს. ესე იგი ეს ვიზა არის სუჩენია, მაქვს ვიდეო ამაზეც გადაღებული, შეგიძლიათ ნახოთ. არხზე, ესე იგი სუჩენი არის სამუშაო უფლება, რომელიც თაც ამ სუჩენით, ანუ სამუშაოს უფლებით თქვენ არანაირი მოწვევა არ აქვს. ჩვენ უძახთ უბრალოდ ამას მოწვევა, ეს მოწვევა არ არის, ეს არის სამუშაო უფლება, რომელიც გვაძლევს ამ სამუშაო უფლების საფუძველზე გავაკეთოთ ვიზა. ესე გავაკეთეთ ვიზაც. დაგვიჟდა რა თანხები უკვე თქვენ თვითონ დაანგარიშოთ. მე ხა თანხებს, კერძოდ თანხებს არ ვიტყვი, რამდენი დაგიჟდება. უნდა გაარკვიოთ რა დაგიჟდებათ, მოწვევა გავაკეთეთ, უფასო თუ გავაკეთეთ, ესე იგი არაფერი არ დაგიჟდება. შემდეგ რა დაგიჟდებათ ვიზის გაკეთება თქვენ თუ ხართ, ესე იგი თუ იცით იმდენდა ინტერნეტში, რომ თვითონ დარეგისტრირდა, თვითონ შეხვიდათ, არეგისტრირდათ საელჩოში და გააკეთოთ ვიზას, ეს დაგიზებათ ნაკლები უცალო გასახდელი, რაც არის ვიზო მოსაკრეფელი, გადაიხდით იმას, დაგიზებათ ნაკლები თუ ამდენი არ გესმით, არ იცით, ესე იგი უნდა მიმართოთ ისეთ კომპანიებს, აგენტებს საქართველოში, რომელიც აკეთებენ, გიკეთებენ, გარეგისტრირებენ სავიზო ცენტრში და გიკეთებენ ვიზას. ამიტომ არის თანხები ყველას, ესე იგი თანხები სუსტ ხანს ვერ იტყვი, ყველას დაგიზება სხვადასხვა გააჩნია, მე როგორ მოიმედოს და მოიქცევა. გავაკეთეთ ვიზა, ახლა რა უნდა გქნათ? ესე იგი, პლუს ამ ვიდეოში კიდე ჩავსვამ, თუ ბავშვები მოყავთ, რა დაგჭირდებათ და რა არის აუცილებელი, რა არის და ასე შემდეგ. იტოქს ამ ვიდეოს არ ვემზადებოდის, იმათე რომ გითხრათ, გადავწყვიტე უცად მოკლედ და რაც მომდის ახლა თავში, იმას ვაუბრობ. ამიტომ შეგიძლიათ აწეროთ კომენტარებში და გიპასუხო თუ რამე დამატებით გაინტერესებთ. ესე იგი, გვაქვს ვიზა, ესე იგი და ფული რა დაგჭირდება? ახლა ხელში რო გვეკავოს ფული აუცილებლად. ესე იგი, უნდა გაითვალისწინოთ, რამდენში იყიდეთ ბილეთს. და ესე იგი, თქვენ უნდა გაითვალისწინოთ იმის მიხედვით, პირდაპირ ჩამოფრინდებით აქ პოლონეთში, პირდაპირ ეს ბილეთს იყიდეთ თუ შემოვიდეთ გზას აირჩევთ და ასე შემდეგ, ამიტომ იქნება სხვადასხვა თანხებთან დაკავშირებული. Ну, თავისთავად გიჩვენეთ, თუ თანხა გაქვთ, იყიდოთ პირდაპირ ბილეთი. ჩალიჩოთ, ანუ იყიდოთ პირდაპირ ბილეთი და ჩამოფრინდეთ პირდაპირ რეისით. რაც უფრო ნაკლებ დროს მოიგებს და ნაკლებ წვალებას და ასე შემდეგ, რა უკეთესია თავისთავად გათავარეთ თანხები კონტექტ იმ შესაძლებლობა და ასე შემდეგ. ესე იგი, ვიყიდეთ ბილეთი, რა დაგვიშდა ბილეთი, არ ვიცი ახლა რა ღირს მიახლოებით, მე მგონი ღირს საქართველოდან 1200 ლარი დაიწყო აკეთავი რეისის ბილეთი, თუ არ ვცდები ზუსტად, არ ვიცი როგორს, მე ვიცი იმას ვამბობ, შეიძლება იყოს სხვაობა. 1200 ლარი ბილეთი. ეს მოგლეჭება მეტი ღირს, არ ვიცი ზუსტად. პლუს აქ ვიზოჩნაც რა დაგიზდება თანხა, ის მიუმატეთ, უნდა გაარკვიოთ თქვენ თვითონ რა დაგიზდებათ ზუსტად, რომ იცოდეთ. შემდეგ, ესე იგი, თანხა ასე რომ ვთქვათ, რაც უფრო მეტი გექნებათ ჯიბეში, როცა ჩამოყვეთ პოლონეთში, უკეთესია გამოგვადგებათ თქვენ რა გასაჭირი გილოდებათ და რა როგორ ვის რა როგორ გაუმართლებს ხმეთმაეცის ასე რომ ვთქვათ, ამიტომ უნდა იყოს პირველში ყველაფერი ზუსტად. პირველში გირჩევთ იმას, რომ სანამ წამოყვეთ პოლონეთში, მოძებნოთ ერთ სამუშაოზე, არ იყოს დამოკიდებული და ვიღაც ერთ დამსაქმებელზე, კიდე კონდეთ, ესე იგი, გეგმა ვერ რომ სამსახურის სიტყვაზე არ მოგეწონოთ ამ გადაგაგდო დამსაქმებელმა და ასე შემდეგ. აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ უნდა გქონდეს კიდევ ნახული ერთი სამსახური მაინც და ან ორი, თუ გექნება და რას უფრო მეტი იქნება, უკეთესია თავისთავად. ან უნდა იყოს იმ დონეზე გათვალისწინებული და ასე მცოდნე, რომ უცბად მოძებნოთ სამსახური აქ და არ შეგექნათ შემდეგ პრობლემები და არ წეროთ იქ, ესე იგი, არ წეროთ შემდეგ სხვადასხვა გრუპებში სამსახური მჭირდება და ასე შემდეგ. ამისთვის უნდა იყოს მზად, როგორ უნდა მოძებნოთ სამსახური აქ რომ ჩამოხვართ, უნდა იცოდეთ უკვე წინასწარ და ამიტომ უნდა უყუროთ, ესე იგი, თავისთავად პირველში ენა უნდა ვიცოდეთ. პოლონური სალაპარაკო თუ არა რუსული, მაინც უნდა ვიცოდეთ რუსულის, თუ არ იცით და არც პოლონური და ესე იგი იცით მარტო ქართული, ნუ ინგლისური თუ იცით კიდევ ლად კარგი, რუსულის ჯობია ინგლისური იცოდეთ, ინგლისური თითქმის ვერ მაიცის აქ. და კიდევ რას გირჩევთ, ესე იგი, თანხა რამდენი ჭირდება, რომ ჩამოხვიდეთ? ესე იგი, უნდა გაითვლისწინოთ კარანტინის თანხა, რა დაგიჭდება კარანტინის გაევლის თუ არა, ეს წინასწარ უნდა გარკვიოთ ყველაფერი, კარანტინის გავლა მოგიწევთ, კარანტინის თანხა რა დაგიჭდება და ასე შემდეგ. ესე იგი, კიდევ ასე იგი, მე რატო სტრიმავთო? გვიან არ არის, ჩვენთან არის ახლა 15 წუთი არის 12-ის, ჩვენ არ ვართ საქართველოში, ამიტომ საქართველოში ახლა იქნება მიახლოებით 3-15 წუთი. და სტრიმავას ვინც არის პოლონეთში, ან და შეხედავს მერე ხალხი და ინფორმაციას მიიღებს მოდერი, რატომ წამართვი არ ვიცი, შეიძლება შემოვაშმა რამე თუ იჩალიჭი, არ ვიცი, მე არაფერი მოდერობა არ წამეთვია, ჩემი ბავშვი იყო წახნა, შეიძლება იმ რამე იჩალიჭი, არ ვიცი. იტოქსი შემდეგ
რას ვაკეთებთ? თანხა. უნდა გავითვალისწინოთ საჭმელის თანხა თავისთავად, ესე იგი თანხა თორე იქნება ჯიბეში, თანხას ამოწურნით, თანხა კი არ უნდა თანხა გჭირდება, თქვენ თანხა გჭირდებათ იმისთვის, რომ ესე იგი თავისთავად სანამდე ეს სამსახურს ნახავთ, კარანტინს გაევით, ესე საკვები ფული ხო გვინდა, ამიტომ აუცილებლად უნდა გქონდეთ ჯიბეში ფული, ეს საკვები ფული. ესე რომ გითხრათ, მი ყველაზე მინიმალური მარტო კვებაში რაც დაგჭირდებათ, გააჩნიათ კიდო სიგარეთ ეწევით, სხვა თუ არა, მინიმალური კვებაში დაგჭირდებათ, ესე იგი პირველ ხელფასამდე. ჩემი აზრით, ძალიან რო გოჭიროთ თავი, მინიმალური 300 ზე კაუჭი, $100 მაინც გინდათ რა, $100 საჭმელი წყული მაინც გინდათ, ეს ყველაზე მინიმალური არის ტიკტოკში. მარტო საჭმელში ამ სიგარეტი არ შედის, სიგარეტს უწევდა და კიდე და პივა თუ იღებ და სალებს და კი რავი არ გეყოფა, იმიტომ რომ მე რაც მეხარჯება საშუალოს, მარტო რაც ავიყავი, მეხარჯებოდა საშუალო საჭმელში 500-დან 700 ლოტამდე, ეს საჭმელში და სიგარეტში მეხარჯებოდა 500-დან 700 ლოტამდე, გააჩნია რა და როგორ. ესე იგი, რატომ მეორდება აქ ჩვენი ეკრანი? რა მეორდება და ეხლა მეორდება? ნუ კარგი, მეორდება, მეორდება, რა უშავს. ესე იგი, შემდეგ ეს უნდა გავითვალისწინოთ საჭმელის ფული, პლუს უნდა გავითვალისწინოთ იმის ფული, უნდა გქონდეთ ჯიბეში, რომ არ დავჭეთ ქუჩაში, და ჰოსტელის ფული უნდა გქონდეს მიახლოებით. ესე იგი, თუ ინვესტორთან მოდიხართ, ახლობელთან თავისთავად მაგის ფული არ დაგჭირდება და თუ 100%-იანი გარანტირებული იცით, რომ დავინავდებით, მაგრამ მაინც მეგირჩევთ, რომ გქონდეთ იმის ფულიც, რომ ტიკტოკში ესე იგი შეხედეთ რა მოხდება. იგი თქვენ ნახეთ მაგალითად სამსახური და გაქვთ ჰოსტელი. მაგრამ იმ სამსახურიდან თქვენ მიდიხართ, ან თუ თქვენ ესე იგი არ მიგიღენ სამსახურში ანაცხა, შეგეთქვათ იცოდეთ სიტუაცია თავისთავად, თუ ესე იგი იმ სააგენტოდ არ მიდიხართ, აუცილებლად დაგატოვებინა ჰოსტელს, რომ იცოდეთ წინასწარ, ამიტომ უნდა გაითვალისწინოთ, რომ იმის ფულიც გქონდეთ ჯიბეში, რომ ესე იგი რამოდენიმე დღის ანამდე სამსახურს ნახავთ, ხოსტელი ვიქირავთ და არ დავჭერთ ქუჩაში. და პლუს კვების ფული, ეს არის თავარი, და პლუს რაც უფრო ჯიბის ფულს წამოიღოთ, მეც გამოგადგებათ, ასე რომ ვთქვათ, რომ თავისთავად ყველა მიწის რო საქართველოს გასაჭირია და ფული ჭირს, მაგრამ ეს იქნება ჩემი რჩევა, რომ წამოიღოთ ფული, ცოტა მეტი ფული წამოიღოთ ჯიბეში, რომ გქონდეთ, რომ შეგნებით რაიც და სიტუაცია შეგემთხვევათ, გქონდეთ, ესე იგი იყოს ყველაფრისთვის მზად. ეხლა რა შეიძლება, რა უნდა წამოიღოთ? აუცილებლად რავი, რა უნდა წამოიღოთ? გირჩევთ, ესე იგი არ წამოიღოთ, პირველში არ წამოიღოთ არც რძის ნაწარმი, ხორცის ნაწარმი, ასეთ რაღაცებს ნუ წამოიღებთ, აქ არის ჩვენი ესე იგი რძის ნაწარმები, ნუ ყველი არ არის ისეთი როგორც საქართველოსი არის, მაგრამ არის ისეთი მიახლოებული ყველები, რომელიც გავს ქართულ ყველას და შეგიძლია თუ გვეზონოთ ფორუმებზე ან ასე და შემდეგ და ნახავთ რომელი ყველიც არის და იყიდოთ. ა ესე იგი არ წამოიღოთ პრობლემებს, ზედმეტ პრობლემები რო არ შეგექმნათ, არ წამოიღოთ ყველი და ხორცის ნაწარმი, ეს პირველი რიგი. ნუ დაანჩენი ახლა ის რა შეიძლება, ალბათ იცით, ვის წამოღებას არ შეიძლება, წამოიღეთ აუცილებლად, ესე იგი წამლები. ნუ პრინციპში ფული თუ აქვს, აქანს იყიდეთ წამლებს, მაგრამ წამოიღეთ რამე ანტიბიოტიკი აუცილებლად, იმიტომ რომ აქ ანტიბიოტიკს, ესე იგი რეცეპტის გარეშე ვერ იყიდეთ აფთიაქში. ერთხან უფასო რო რამე შეგემთხვათ, ანტიბიოტიკი რო გქონდეთ, ნუ წამოიღეთ ტკივილ გამაყუჩებლები. იმიტომ მაგ იყიდებათ კიმონ გამოუჩებლები, მაგრამ ესე ძლიერი ვერ არის, როგორც ჩვენთან. ნუ არის ძლიერი, მაგრამ ძლიერს უკვე შეიძლება რეცეპტი მოგთხოვონ. ამიტომ გირჩევთ აუცილებლად პირველადი წამლები, რაც არის სისხლის წამალი, გამაყუჩებელი, ასე შემდეგ, ესე იგი ანტიბიოტიკი აუცილებლად, ეს წამლები იქონიოთ პირველში, რომ რაიცით რაში გამოგადგებათ. შემდეგ რა უნდა იყოს? მზად უნდა იყოს იმის რომ აქში, ასე იგი ჩვენ როგორია ესეთი სიტუაცია არ დახვდება და ცოტა ესე იგი წინასწარ უნდა მოამზადოთ თქვენი თავი იმისთვის, რომ იყოს ყველაფერი მზად, ესე იგი არ გეგონოთ რომ სამუშაო, ესე იგი იქნება იოლი, იქნება აუცილებლად რთული სამუშაო, გაგიჭირდებათ პირველში, რა არ გეგონოთ ისეთ რომ რა სამუშაოებს არ ქონდეთ საქართველოში სამუშაოები, აქ რომ ჩამოყართ მაინც გეგონებთ რომ გაგიჭირდებათ, რომ აქ არის რეჟიმი, სხვა სისტემა და ასე შემდეგ. სანამ აქურობა შეეჩვევით, მერე მითუმეტეს კიდევ გაგიმართლებთ თუ არა ნახავთ კარგ სამსახურს, თუ სამსახურს და ან როგორ სამსახურს ნახავთ საერთოდ ხმებს მაინცით, ამიტომ უნდა იყოს წინასწარ ყველაფერი მზად, წინასწარ უნდა განეწყოთ განაცხადოთ თქვენი თავი იმისთვის, რომ ყველაფერი მზად იყოს და თავისთავად რაც, ნუ თავისთავად ისეთ რაღაც სასწაულს სამსახური თუ შეხვდათ, იქნებ რომ ეგრე მოძე თუ ვიზით ხართ, მითუმეტეს უ პრობლემა შეგიძლია ეგრე მოძე ნუ თქვენ სამსახური და ეძებეთ, პლუს ამას ეხლა ახალი წლებია თავისთავად საერთოდ გირჩევთ მარტის შემდეგ, უკვე აპრილიდან თუ წამოსვლას ფიქრობ და თუ რაღაც სასწაული არა ისეთი და აუცილებლად და წამოსვლა ეხლავე გირჩევთ, თუ არ გეჩქარებათ არც ათი ტოქში გირჩევთ, რომ საერთოდ მარტიდან წამოქვიდეთ, უფრო ვაკანსიები იქნება მარტიდან მეტი, ეხლა ახალი წლებია
დღესასწაულები და ასე შემდეგ, პლუს ზამთარია და საერთოდ მარტიდან უკვე აპრილიდან იწყება, მარტის შემდეგ აპრილის ბოლოდან უკვე იწყება ვაკანსიები, რომ და არის ძალიან ბევრი ვაკანსიები და ასე შემდეგ. პირველ რიგში თუ დიდი ხნით მოდიხართ, უნდა ნახოთ თავისთავად ისეთ სამსახური, ნუ ყველა სამსახური აკეთებს თითქმის კარტაპობით და შეაქვს საბუთები და ასე შემდეგ, ამიტომ რომ წასვლა არ მოგიწვიოთ, უნდა ნახოთ ისეთ სამსახური, რომელიც აკეთებს კარტაპობით და შემდეგ კიდე რა. ესე იგი, უნდა ნახოთ პირველ რიგში ისეთ სამსახური, სადაც საერთოდ რომელ სამსახურიდანაც გაქცევაზე არ იქნებით და უკვე ესე იგი მოგეწონებათ რა იტოში სამსახური და გამოყოფილებთ ხელფასით და ესე იქნებით დიდხანს, იმიტომ რომ სიტყვაზე მე გავძლებ ერთვეს ორთვეს და მე წახვიდეთ, მე ვეღარ შევიდეთ სხვა სამსახურს, ამიტომ ისეთ სამსახური უნდა ნახოთ თავიდანვე, როცა ჩამოხვალთ, ეცადეთ პირველ თვეში მოზევნოთ ესეთ სამსახური, რომელშიც იმუშავეთ ცოტა დიდხანს და გაძლებთ, ასე შემდეგ საქამდე თქვენ გაწყვეტ იქობამდე იმუშავეთ. აუცილებლად ნახეთ ისეთი სამსახური. ჯობია ცოტა მე როგორც გიჩვენოთ, ესე იგი, გიჩვენიათ ცოტა ოდნავ დაბალი ქონდეთ ხელფასი, მაგრამ სამუშაო იყოს ისეთი, რომელიც ესე იგი ფიზიკურად არ შეგვიქმნის პრობლემებს. ასე რომ ვთქვა, $100 და $200 ჯობია, მაგალითად, სადაც $1000-ია, ჯობია 800 ქონდეთ ხელფასი, მაგრამ ისეთ სამსახური იყოს, რომ ხალისინათ მიწვიოთ სამსახურში, იტოქში და სამსახურს დასვლა იხაროდეთ თუ არა არძულდეთ, რა. შეიძლება არ გიხაროთ სამსახურის წასვლა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთ სამსახური ნახეთ, რომელიც სიძულვილით არ მიდიოდეთ სამსახურში, ამიტომ რომ იქ დიდხანს, სადაც სიძულვილით მიდიხართ სამსახურში და ძალად მუშაობთ, იქ დიდხანს ვერ გაჩერდებით. ამიტომ ისეთ სამსახური უნდა ნახოთ, რომ სადაც გაჩერდებით დიდხანს და აუცილებლად კიდევ გირჩევთ. ანუ გეშინიათ ნურაფლის, თუ არ მეგეწნობათ სამსახური, ეგრევე წამოდით იმ სამსახურიდან, ნახეთ სხვა სამსახური. სამსახურები არის ძალიან ბლომა. საერთოდ რომ მუშაობთ პირველ დღესვე არ მეგეწნოთ სამსახური და უკვე თქვენ ხვდებით, რომ იქ ვერ იმუშავებთ, იმ დღესვე ეძებეთ უკვე სხვა სამსახური. ესე თუ მოაზ ლიცენზიათი ხართ, მითუმეტეს უმეტესობა მოაზ ლიცენზიაზე მოგაწერიები ხელს, ან თუ არა გაქვთ ხელს, საერთოდ ხელშეკრულებაზე მოწერილი ხელი მიგეშინია წამოეთ ეგრევე, თავარი ჯერ სხვა სამსახური ნახეთ, ახოთ ეძებეთ რომ მუშაობთ, რომ ნახავთ ეგრევე წადით სხვა სამსახურში და არ გაჩერდეთ იქ, სადაც არ მოგწონთ და ძალად ნუ გაჩერდებით. ეგ იქნება ჩემერჩევა. რავი, ფულთან დაკავშირებით ახლა ეს ვიდეო იყო უფრო ფულზე და რა დაგჭირდებათ, ნუ გითხარ დავსვლა წამლები. სხვა რავი, წასმელებს ახაც იყიდით. შემდეგ ნუ ის ჩაისვით ფილად, თუ ზამთარში მოდიხართ, იმიტომ რომ ახერფას რო აიღებ და გაციყრით წასმელები, ჩვეულებრივ ფასებია, როგორც ჩვენ თან იგივე ფასებია, არის ცოტა სხვაობა, მაგრამ სამაგიეროდ ხელფასებშია დიდი სხვაობა. გაცმელებსთან და პოლონეთთან შედარებით, ამიტომ იტოქში საშუალოდ ერთ და იგივე ფასებია საჭმელებსაც და დასაცმელებსაც. სალამი, მაგარი კაცი ხარ, რომ გაიხარე, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთა. რავი, კიდევ რამე თუ გაინტერესებს, აუცილებლად პოლონეთზე დაწერეთ კომენტარებში, გიპასუხებთ კიდევ რა. გირჩიოთ, ახლა ჩემერჩევა იქნება სამსახურებზე გირჩიოთ, ესე იგი, ნუ გაჩერდებით იქ, სადაც არ მოგწონთ, მოძებნეთ ისეთ სამსახურს, სადაც იქნას გაჩერდებით, იმუშავებთ და მოგეწონებათ და ნუ გეშინიათ, ნუ ფიქრობთ, რომ გავძლევი ერთხელ, მაგრამ ფული თუ არა გაქვთ, იმის გამო ნუ ჩერდებით იმ სამსახურში, რომ ზოგი მაიცეს, რომ ფული არა აქვს და შეიძლება გონია, რომ დავრჩები ერთი თვე იმუშავებ, ხელფასზე ვიღებ, აი ერთ თვეში ხელფასს რომ მეიღებ თქვენ, იმ ერთ თვეში უკვე თქვენ ამ სამსახურს მიეჩვევით, უკვე შეგეშინდებათ სხვა სამსახურში, ასე ამ სამსახურის დაკარგვა და სხვა სამსახურში გადასვლა ერთი სიტყვით და მეორე პლუს ამას ერთი თვის მეორე უფრო ვერ მოძებნით, კი უფრო გაგიჭირდება სამსახურის მოძებნა, იმიტომ რომ რაც მეტი დრო გადის და ჩვენ ვიზას აქტება, მით უფრო ძნელია სამსახურის მოძებნა. ნუ მე საერთოდ თემს არ არის ძნელი სამსახურის მოძებნა, იმიტომ რომ ეს ვიზა არ მქონდა კიდე და საერთოდ არალეგალურადაც მუშავია, ასე რომ ვთქვათ, და მომიზებნია სამსახური, მაგრამ აი პონჩიც არ არის რთული, თუ ყველაფერში ერკვევით და გარკვეული ხართ. იტოქს თავისთავად ყველაფერში და წინასწარ უნდა ნახოთ სხვადასხვა ვიდეოები, თუ რუსულის დაუსრულებლად რუსულ არხებზე გადადით, ძალიან ბევრი საინტერესო ვიდეო და ძალიან ბევრი საინტერესო მასალას მიიღებთ რუსულ არხებზე, აკრიფეთ რუსულად პოლონეთსა რაც გაინტერესებთ, თარში ნახავთ ვიდეოებს და უყურეთ აუცილებლად, ბევრი უკრაინელებს აქვს ბევრი ვიდეოები გადაღებული, ძალიან საინტერესო ვიდეოები და ბევრი ინფორმაციას, რაც მეტ ინფორმაციას მიიღებთ პოლონეთზე წამოსვლის წინ, ით უფრო კარგი იქნება თქვენთვის. ნუ ფული ახ საშუალოდ გეტყვით, ახ 1200 ლარი არის კიდევ ეტო, ესე იგი კომენტარი იყო, ესე საჭიროებდა იმ ადამიანს რა თანხა დაკიდებო, ესე იგი დაინგარშეთ თანხა სამზარეულო თანხა 1200 ლარი არის პლუს მინუს იქ ვიზის თანხა, არ ვიცი რა შედება, ის მიუმატეთ და პლუს ჯიბის ფული, რავი $100 მინიმუმ ხა საჭმის ფული, ერთი 200-300 დოლარი, მე მაგათი წამოვედი, მქონდა 200, არა $300 და 200 ევრო ჯიბეში, ეს ზედმეტად მქონდა, როცა წამოვედი პირველად და ნამდვილად გამომადგა. კარგად არ გამჭირებია ეს პირველი თვე, ეგრევე მე რომ მივედი სამსახურში, მე სამსახურში ეგრევე მეორე დღესვე წამოვედი იმ სამსახურიდან, უკვე ნახე სამსახური ჩემით და იქ მიმუშავე წელიწად და სამი თვე კარგი სამსახური იყო. შემდეგ რას გირჩევ? შემდეგ იმას გირჩევ, რომ ნუ მიდიხარ თქვენ ყველა ამ ვარშავაში, მე რატომღაც საერთოდ ვარშავა, ნუ ქალაქი ძალიან კარგი ქალაქია, ქალაქი არ უწყვს, არ ვიტყვი,
სამსახურებიც ბევრია, ნამდვილად ვარშავაში, იმიტომ დედაქალაქი და დიდი ქალაქი, მაგრამ ვარშავაში უფრო ჭირს მაგალითად სამუშაოების მოზუნა ბევრად, ვიდრე მაგალითად სხვა და ანჩენ ქალაქებში, ან პოზნანში, ლოჩი, უროზ, მე მაგალითად ვროცლავში ვარ და ასე შემდეგ. ამიტომ წინასწარში არ შეიძლება ტიტოში ქალაქი და ეძებე თავისუფლად იმ ქალაქში, ესე იგი, რომ მიდიხართ იმ ქალაქში, უნდა იცოდეთ რატომ მიდიხართ იმ ქალაქში, რის გამო და ასე შემდეგ. ამიტომ პირველში უნდა აირჩიოთ ქალაქის თავისთავად, რომელ ქალაქში გიჩვენიათ წასვლა და უნდა გადაახედოთ იმ ქალაქში რამდენი საერთო რა ვაკანსიებია და რამდენი ვაკანსიებია და ასე შემდეგ, რომ მაგალითად იმ ქალაქში რომ ჩახვალთ, არ ჩახვიდეთ სად ისეთ ქალაქში, რომ მერე შემდეგ იქიდან საფრთხე შორს იყოს წასასვლელი და ასე შემდეგ, ან ვერ მოძებნოთ ვაკანსიები და კონდეთ ზედმეტი პრობლემები და ზედმეტი საბორიალო, ასე ვთქვათ. ამიტომ შეარჩიეთ ეგრევე ისეთი ქალაქი და მნახეთ სამსახური ისეთ ქალაქში, სადაც შემდეგ არ აღიჭირდება სხვა ვაკანსიების მოძებნა და თქვენთვის უფრო მისაღები იქნება. ეხლა რას კიდევ რა ვიტყვი, ესე იგი პოლონეთი რომ ავიღოთ, აი ნახოთ რუკაზე, ახლა გეტყვით მიახლოებით პოლონეთზე კიდევ რა. პოლშა, ანა პოლონეთი აკრეფოთ კარგი იყოს ასე. შევიდეთ რუკაზე. აი ეს არის პონ, აი წარმოიდგინეთ რაც უფრო სამხრეთით და ჩრდილოეთ, არა ჩრდილოეთ, რაც უფრო ჩრდილოეთით მივდივართ, უფრო ცივი ხალხია. მაგალითად, აი ეს გავყოთ სიტყვაზე. აი ეს გავყოთ ასე პოლონეთში ნახევარზე, რაც უფრო ქვევით მოდიხართ, უფრო თბილი ხალხია და უფრო კარგი ხალხია, ასე რომ ვთქვათ, რაც უფრო ზევით მიდიხართ და ასე აქ მხარეზე, უფრო ცივი ხალხია. და ასე შემდეგ. ამიტომ გირჩევთ, შეარჩიოთ ქალაქები, უფრო კრაკოვი, კატოვიცე და აი ქვედა ქალაქები. მაგალითად მე როსლავში ვარ, რავი მომწონს, ნუ კარგი და გლახა ეხლა ყველგან არის არ ვიტყვი და სხვაგან არა ვარ, არა ვარ, ნამყოფი ვარ, კი ვარ, ნამუშევარიც ვარ, მაგრამ ძირითადად ვარ როსლავში, ვარ როსლავში ოჯახთან ერთად და რავი ძალიან მომწონს ხალხი, ახ ყველგან არის კარგი, ცუდი, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ აქ როსლავიდან აი აქ ვიყავი კიდე მოცილები, ცოტა ვარჯიხი არის ქალაქი და აქ ძალიან მაგარი ხალხი იყო, ძალიან მომეწონა, ნუ მთაში ვიყავი და შეგან თვით ხალხი ერთია ვარ კიდევ ადგილობრივი არის, ძალიან თბილი ხალხი იყო, კარგი ხალხი იყო და მომეწონა, სამსახურიც ისეთი იყო, მარტო ვიყავი, ყველა პონელები იყო და შეგან მაგის გამო გაბოჭებული არ იყო ეტოვში სიტუაცია და ძალიან კარგი ხალხი იყო. ამიტომ შეარჩიეთ ქალაქები, ნახეთ სხვადასხვა ქალაქები, მოძებნეთ ინტერნეტში ინფორმაციას, რა სამუშაოებია, რა ვაკანსიებია, რა ქარხნებია და ასე შემდეგ. წინასწარ მოიძიეთ, რაც მეტი ინფორმაციას მოიძიეთ წინასწარ, იმით უფრო კარგი იქნება თქვენთვის. შემდეგ ახლა ბავშვებთან დაკავშირებით, ვინც აპირებთ ბავშვებისთან ერთად წამოსვლას, ნუ თავისთავად გირჩევთ, ჯერ წამოხვიდეთ ან მე ესე ოჯახიდან ცოლ-ქმარი თუ ხართ, ან ერთ ან მეორე პირველში წამოხვიდეთ და აუცილებლად, ესე იგი, აუცილებლად რო დაბინავდებით, ასე რომ ვთქვათ, ნახავთ ბინას და მოეწყობი ცოტა ნორმალურად, შემდეგ უკვე წამოიყვანთ თავისთავად ოჯახს. ნუ ამ ასე გიჩერთ, თუ გადაწყვეტილი გავთ, ესე იგი, მოდიხართ უკვე ეგრევე ბავშვებთან ერთად, როგორ უნდა წამოიყვანთ ბავშვები. ნუ თავისთავად უნდა გქონდეთ ხელში, ესე იგი, ბავშვები რომ უნდა გადმოიყვანოთ, უნდა ქონდეთ მოწვევები სკოლიდან და ბაღიდან, მაგრამ არ არის ეს აუცილებელი მოწვევები, პროსტა თავი რო დაიზღუა, შეგიძლიათ ქონდეთ. მაგალითად მე მქონდა, იმიტომ რომ უკრაინაში მაგალითად მოწვევებით, ესე იგი, სკოლის მოწვევით და ბაღის მოწვევით კეთება ვიზები და სამწუხაროდ საქართველოში ამ მოწვევებზე არაკეთებს საელჩო ვიზებს. მე დაჟე ამობეშტე კანონები, ასე ვთქვა, პოლონური საიდან ამობეშტე, რომ ამ საიმის საფუძველი შეიძლება ვიზის გაკეთება, მაგრამ სამწუხაროდ ვიზები მაინც არ გავკეთებს ბავშვებს. ამიტომ დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ესე იგი, რა უნდა რომ უოჭველი გამოუშვა ბავშვები ტოკში საზღვარზე, მოწვევების გარეშე რა უნდა ქონდეს? უნდა ქონდეს აუცილებლად, ესე იგი, ну аუცილებელი არ არის, მაგრამ რაც მეტი საბუთი იქნება ხელში, მით უკეთესია, მით უფრო მეტი შანსი იქნება ნაკლების, რომ მაგალითად არ გადაგატარონ საზღვარს და ასე შემდეგ. ამიტომ უნდა ქონდეს, ესე იგი, პირველში უნდა ქონდეს ბინადრობის საბუთი, ანუ მოამეშკანიე პოლონეთს, რომ ესე პოლონეთში თქვენ ჩადიხართ და გაოთ ბინა, ესე იგი, ბავშვები უკვე იქნებიან დაბინაებული. შემდეგ უნდა ქონდეთ, ესე იგი, კიდევ რა უნდა ქონდეთ აუცილებლად? ნუ თავისთავად თქვენ ვიზა გექნებათ, მიდიხართ სამსახურში, აუხსნით ამოშინაზე, ცოტა პოლონურიც უნდა იცოდეთ, ან იმიტომ ამოიწერეთ წინასწარ რაღაც სიტყვები რომ აუხსნით, ან რუსული უნდა იცოდეთ, ან დადეკით იმის ვოჩერეჩი რომ გიხართ ამოშინაზე, დადეკით ისეთი ადამიანის უკან ან წინ რომელიც ეგეხმარება ცოტა გადათარგმნაში და ასე შემდეგ. ეს თქვენ თვითონ მოიფიქროთ. შემდეგ ესე პირველში უნდა ქონდეს აუცილებლად საბუთი, ბინის საბუთი, რომ ბინა გაგნაკირავთ და რომ ჩახვალთ პოლონეთში, რომ ჩახვალთ პოლონეთში, ესე იგი, დაბინავდებით. მეორე უნდა ქონდეს აუცილებლად კიდე, ნუ აუცილებელი არის, მაგრამ ესე უკეთესი იქნება თუ გექნებათ. ესე იგი, თუ გექნებათ ისეთ საბუთი, ესე იგი, თუ თქვენი მეუღლე მუშაობს პოლონეთში, ამოაბეშტიეთ, ესე იგი, ბანკში ნამიხვიდეთ, უნდა ამოაბეშტიოთ
საშემოსავლოდან, ესე იგი, რომ გაქვს ანგარიშზე ფული აქვს, ესე იგი, მეუღლეს თქვენ მეუღლეს ან ვინც ხვდება ტიტულში პოლონეთში, უნდა ქონდეს საშემოსავლო საბუთი, რომ ესე იგი აქვს ყოველთვიური შემოსავალი თქვენ მეუღლეს და აქვს თანხა ანგარიშზე. Ну, ეს არ არის ანაუსრი, მე თუ იქნება უკეთესია, კიდევ უნდა ქონდე თავისთავად ეხლა ქორწინების მოწმობა, დამოწმებული ნოტარიუსი გადათარგმნა და ასე შემდეგ, ეს თავისთავად უნდა ქონდეთ. ну, შეგიძლიათ, ესე იგი, თავისთავად აქ უკვე როცა შეგაქვთ უშუალოდ მაქაური გადანათარგმნის საბუთები არ გამოგვადგენთ, აქ უნდა გადათარგმნოთ აპოსტილით უნდა დასტურდეთ ეს საბუთები, მაგრამ აქ ნაოსა მოთხრა შეგიძლიათ ადგილზე გადათარგმნოთ, რომ გააკმარა და რა საბუთი არის საზღვარზე, უბრალოდ გადათარგმნოთ მაგ საქართველოში დაბადების მოწმობა და ასე შემდეგ, ჩემი ბავშვია წადდეთ ახლა. და ასე შემდეგ, ესე იგი, ქორწინების მოწმობა აუცილებელია, პლუს ნოტარიუსით დამტკიცებული უნდა გააკეთოთ ან სკაიპით, ან ისე წინასწარ უნდა ქონდეთ გაკეთებული მინდობილობა ბავშვზე, საღამოშვიდობის ან კიდე იმერი მინდობილემ უნდა ქონდეთ აუცილებლად გაკეთებული ბავშვზე, რომ მოყავთ აქეთ. ასე შემდეგ, მინდობილობა, ესე ქორწინების მოწმობა, ეს აუცილებელი საბუთებია, პლუს ნუ ნათარგმნი, მაგალითად შემოუღლეს ეს საბუთები, ნათარგმნი არ ქონია და ჩვეულებრივ გამოატარენ, მაგრამ თუ საშუალება გაქვთ, გადათარგმნოთ და უკეთესი იქნება და უფრო დასგვეული იქნებით მეტად. ქორწინების მოწმობა დაბადების მოწმობა თავისთავად, პასპორტები თავისთავად ექნება ბავშვებს, გამოგადგებათ ეს საბუთები ყველაფერი, პლუს მინდობილობა და რავი კიდევ. ესე იგი, განათლების ცნობები და იგი არ არის საჭირო, რავი მე არ წამომიღია არაფერი პრინციპში საქართველოს და აქ დაც მოუთხოვიათ და ან ჩანს ნუ საზღვარზე ეტყვით რომ 100 და ასე არის მეუღლე, ერთ მეც მიდივარ სამუშაოდ, ბავშვები მიყავს სკოლაში, მაგრამ იქ რაღაც პრობლემების გამო, კარანტინის გამო და იმის გამო ვერ მოახერხეთ, ესე იგი მოწვევის გაკეთება ბავშვებს და ან და პირიქით შეგიძლია თუ მეუღლე ყავთ აქეთ მივიდეს სკოლაში, არ ცოტა ბაღის მოწვევა უფრო არის პრობლემური, სკოლის უფრო ადვილად კეთება, იმიტომ რომ ბაღში არის ცოტა ბავშვი შეყვანა რთული არის უჩერედები და ასე შემდეგ. და თუ სასკოლო ბავშვი ყავთ, მიხვალ სკოლაში და პრინციპში არ უნდა გითხან, ესე იგი პრობლემა არ უნდა შეგექმნით იმაზე, რომ ესე იგი ბავშვი მიიღონ სკოლაში წინასწარ და გაგიკეთონ ისეთი საბუთი მოწვევა და იმ მოწვევას გააგზავნით შემდეგ უკვე აუგზავნით საქართველოში თქვენ უკრეს და თქვენ ოჯახს და ასე შემდეგ. მაგრამ თუ რაღაც მიზეზების გამო ვერ აკეთებთ, პრინციპში არის პოლონეთში ისეთი აგენტები, რომელიც ამას ფულის ყველაფერს აკეთებენ და უკვე შეგიძლიათ უკვე საბოლოოდ იმართოთ იმ სააგენტოს, რომელიც ამას ყველაფერს ჩარჯავს და ფულით აკეთებს. მე მაგალითად ფულით გავუკეთე, ან ქონდა მის რბენის სკოლაში, რბენის და რაღაცა იმის თავები. გადავიხადე ფული და ერთ კვირაში საბუთები ყველაფერი, ნუ მე ვიზამით და ბავშვებს რომ გამეკეთებია და საწუხოდ ვიზა არ გავუკეთე, თორემ სულ არ გავაკეთებდი მაგ მოწვევებს პრინციპში. გადავიხადე 700 სლოტი ორ ბავშვზე მოწვევების სკოლიდან გავაკეთე, რომ ამ სკოლაში არიან უკვე მიღებული, ასე საბუთი იყო ოფიციალური, გავაგზავნე შემდეგ უკვე საქართველოში. მაგრამ ამ საფუძველზე სამწუხაროდ ვიზა არ გავუკეთეს და ფაქტურად ყველა გადავყარა ის ფული თან მითუმეტეს მაშინ პანდემია და რამე არ იყო და შეუძლებლად გამოატარენ. მაგრამ მაინც რაღაც ესე იგი მაინც რაღაც რაღაცები ცოტა ესე პრობლემები დიდი არ შექმნა თუ მეუღლეს საზღვარზე, მაგრამ შეკითხები საკმაოდ პლომად დაუსმენ რაღაც რაღაცები. ნუ გააჩნიათ როგორ გაგიმართლეთ ვინ შეხვდება საზღვარზე და ასე შემდეგ. მოდი ახლა ამიტომაში დაგემშვიდობებით, შეგიძლია მოდერი მოცე მივხედავ ჩატსო. მოდერები ყავს უკვე საკმაოდ არხზე და ამიტომ ნუ არ გვესაჭიროება მოდერები, ასე ვთქვათ, ბევრი მოდერი ახლა არავინ არ არის მოდერი, იმიტომ რომ მაყურებელიც არ არის იმდენი და ჯერჯერობით მე თვითონ ვამოდერებ ყველაფერს. თუ საჭირო იქნება, აუცილებლად მოგზენ მოდერატორებს. ეხლა კი ყოველას ჩემო ემიგრანტებო და ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, ყოველას დაგემშვიდობებით, ამით თუ რამე შეიძლება გამომჩენ ამდვილად, ეს არ იყო დაგეგმილი ვიდეო, უბრალოდ ჩავერთე ვიდეოში და რაც მე ასე ვთქვათ, რაც მე ვიცი ჩემი გაზიარებდა, რაც მე მაგუნდა შევარა მე გამომჩედა დამავიწყდა. Ну, а вот майнц საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდეთ, ამიტომ აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და პირველში დაწერეთ კომენტარები და თუ რამე შეგიძლიათ შეასწოროთ ან კითხვები დაასვათ, ყველაფერი დაწერეთ კომენტარებში, აუცილებლად კი პასუხობთ. აბა დროებით ამით გემშვიდობები.